ხედავ თალბათ სად ვიმყოფები კიევში და ამ ფრინველებმა ჯერჯერობით მაინც თავის საქმე ქნეს. Მოვლენების დაწყების პირველივე დღიდან ეს ასეული აქ დგას და იცავს მისადგომებს ეკლესიის. წმინდა მიხეილის გუმბათოვანი ტაძარი კიევის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი, ასეც შეიძლება ითქვას, მაგრამ ბოლო დროს თავი იმით დაამახსოვრა კიდევ ხალხს, რომ სწორედ აქ შეიჭრნენ სტუდენტები, რომლებიც გაურბოდნენ დამსჯელ ბანდებს. ამ მოედანზე თქვენ ხედავთ წმინდა სოფიას ტაძარს, ხოლო უკან მიხაილოვის ტაძარს, მაგრამ 21 საუკუნეში საკულტო შენობებზე თუ ვილაპარაკებთ, აი ამ ხის შენობამ უფრო მეტი რამ ექნა, ალბათ ყველანი ადევნებთ. თვალყურს მიმდინარე მოვლენებს ადევნებდით და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული ადგილი, ასეც შეიძლება ითქვას. სწორედ ამ გზით, ამ აღმართზე გამორბოდა სტუდენტობა, რათა შეეფარებინათ თავი ტაძრისთვის. აი ასე გამოიყურება მეიდანი. Რეზინის უნდას დამწვარი რეზინის და ფერფლის. მახსენდება პარიზის რევოლუციის დროინდელი გამოთქმა, ქვაფენილის ქვეშ ოქრო იმალება. და აი ხედავთ თქვენ კადრში ფარებს, ყველაფერს, რაც დაკავშირებულია მეიდნის ამ უმძიმეს დღეებთან. და ეს დამთავრდა ყველაფერი, თუ ეხლა იწყება. ეშმაკმა უწყის ეგ ამბავი, ეშმაკმა და წყეულმა პუტინმა, მაგრამ განწყობაა საოცარი, რაღაც დამშვიდებული ეს იგრძნობა ყველაფერი. ჰაერში დგას ეს მუხტი, რაღაც თავისუფლების, სევდის, სევდანარევი თავისუფლების, ასეც ვიტყოდი. როგორც ვიცით, ოფიციალური ციფრი გარდაცვლილთა 100 მიაღწევს და მათ პირობითად ზეციურ ასეულს ეძახიან და აი ხედავთ, არ წყდება ხალხის ნაკადი მთელი უკრაინიდან, რომლებიც მოედინებიან მეიდნისკენ, რათა პატივი მიაგონ დაღუპულთა ხსოვნას. სამშობლო მათ ხსოვნას სანთლება დაინთებს. 9 აპრილი მახსენდება ამ ამბებს და არა მარტო 9 აპრილი. მიუხედავად იმისა, რომ დამთავრდა უკვე თითქმის არეულობა და დღეს პირველი დღეა, რაც მზემ გამოიხედა, მაინც თქვენ კადრში ხედავთ, რომ თბილი ტანსაცმლის დარიგება მიდის. მოსახლეობას მოაქვს აბარებს თბილი ტანსაცმელი და მსურველები მოდიან და იცვამენ. ხოლო აქეთ კი არის მოწყობილი საველე სამზარეულო, სადაც მსურველებს და მშიურებს შეუძლიათ მოვიდნენ და დაპურდნენ. არა მარტო აქ, მთელ ტერიტორიაზე დაახლოებით 10 მსგავსი ობიექტია, თუ მეტი არა, სადაც სახელდახელოთ ესეთ საველე სამზარეულოში უმასპინძლებიან მოსულ ხალხს ცხელი საკვებით. ნების უცნაური გამაა, როგორც თქვი, სჭარბობს რეზინის საწვავის მოლოტოვის კოქტეილების, როგორც ჩანს, ძალიან უცნაური სუნი დგას მეიდანზე. ნ
Naik atunci când a fost trapez, că am urtat meu mancana zomelițari, strul sabrudzolom de gomare obașii, să mangierot cu care ucrainele bisprane, de zan să interesu art sau atunci, vira stânda medrom, xatulii da xatulia, art ia ilustrații tema, de zan momentul, că întâna actualuria este tema. Როგორც ხედავთ, ყველაფერი არის ძალიან კარგად ორგანიზებული. Ყველგან იგრძნობა ეს მუხტი. Ყველა არის საოცრად კეთილი. Სამაგალითოდ იქცევა კიდე ერთხელ, კიდევ ერთხელ მინდა ჩემი პატივისცემა გამოუხატო უკრაინელ ხალხს. Რომლებმაც კიდევ ერთხელ დაგვანახეს ერთად დგომას რა შეუძლია. Ცოტა ისეთ პროპაგანდისტულ ნოტზე გამომდის საუბარი, მაგრამ განწყობა აქვს ისეთი, რომ არ შეიძლება უბრალოდ სხვაგვარ და მართლა გულწრფელი ვარ ამ ჩემს განსჯებში ღმერთია მოწმე. Საკმაოდ ცნობილი შენობაა, თუ გაქვთ იმ აუბედითი დღეების კადრი, ალბათ გახსოვთ, აი ამ ადგილებზე ქონდათ პოზიციები სამთავრობო ჯარებს. Და თვითონ ამ შენობის ისტორიაც საინტერესოა, მე-19 საუკუნეში აქ იყო განლაგებული კეთილშობილ ქალწულთა სახლი. Შემდეგ მოგვიანებით საწამებლები იყო მის სარდაფებში, კაკების დროინდელი და აი ბოლო მოვლენები კი ყველამ თქვენი თვალით იხილეთ. აი სწორედ ამ აუბედით ადგილას მოხდა ყველაზე დიდი შეტაკება. მაედნიდან მოდიოდნენ შეუიარაღებელი სტუდენტები, მიემართებოდნენ რადას მხარეს და სწორედ ამ ადგილას დახვრიტეს უდანაშაულო ახალგაზრდები. Снайперები იყვნენ განლაგებული როგორც სასტუმრო უკრაინის სახურავზე, ასევე მოპირდაპირე მხარეს. Და მოემართება სასულიერო პირთა დელეგაცია მეიდნისკენ. Და არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ აღნიშნო, რომ აღფრთოვანებული ვარ, არა მარტო მთელი მსოფლიო აღფრთოვანებულია. Patriarchis poziția, ასეთი poziția არ ქონია არავის დაწყებული ომის დღეებიდან, ასეთი მკვეთრი ცალსახა poziția. Და მე ამაკლივა რომ ამ ადამიანს ჩემი თვალით ხედავ. Თეატრის წინ სკვერი ძალიან მშვიდი ადგილია, გამოირჩევა იმით, რომ აქ არის პრეზიდენტის რეზიდენცია, ქიმერებიანი სახლი, ასე უწოდებენ უკრაინელები ცნობილი უკრაინელი არქიტექტორის გოლოვეცკის ნაშრომია. Მას თანამედროვეები უკრაინელ გაუდითაც მოიხსენიებენ. Kievis etimologiis randomime nairi axsna artsebobs. Pirveli legendis mikhedvit Kievi daartsebulia sami dzmis mier: Kish, Cheki da Khorimi. Da mati da Lebeda. Soret Kis sakhels ukavshireben etimologias Kievi. Magram artsebobs kide meore nairi versia. Upro proletarebi am versias atsveboden rom mushebi რომლებსაც დნეპრზე გადაყავდათ ხოლმე ხალხი, ისინი ხმარობდნენ ოჩოფეხების მსგავს, რასაც კიევი ეწოდებოდა. Ერთ-ერთი ვერსიის მიხედვით, სწორედ ამიტომ ქვია ქალაქს კიევი. ის წერსტვა ზაკარდონ მიხძელ. Რაც უცნაურად ჟღერს და ნუ თქვენს წინაშია ჟანრის კლასიკა სტალინის დროინდელი არქიტექტურა. Მთელი ეს მოედანი არის მაგ სტილში აშენებული.
მეორე მსოფლიოს ომის შემდეგ კიევი თითქმის მიწასთან იყო გასწორებული და ამ პერიოდში აი ბევრი პარალელია თბილისის სანაპიროსაც მაგონებს. Ну ერთი სიტყვით სტალინის დროინდელი არქიტექტურა. აღდგომის კუნძულის საიდუმლოებანი. Კუნძულზე რო ქვისგან გამოთლილი თავები იყო. Ეს არის არქეფაქტები, რომლებიც განეკუთვნება ჯერ კიდევ კერპთაყვანის ცემულურ პერიოდს და ხედავთ, რომ იმ თავიდან ქალბატონების გამოთვლაზე იყვნენ ორიენტირებულნი უკრაინელები. ხალხთა მეგობრობის თაღი, ასე უწოდეს ამ მონუმენტს 90-იანებში, როდესაც იგი აშენდა. Და 21 საუკუნეში უკვე პუტინმა სრული ძალისხმევა გამოიყენა, რათა გაემართლებინა თავის სათაური ამ მონუმენტს. წმინდა ადრია პირველწოდებულის სახელობის საკათედრო ტაძარი, რომელიც შესრულებულია ბაროკოს სტილში. მისი მშენებლობა დაიწყეს 1757 წელს და დამთავრდა 1754 წელს. არქიტექტორი იყო ცნობილი ბართლომეო რასტრელი, რომელიც იმხანად მუშაობდა იმპერატორის მთავარ არქიტექტორად, ხოლო ასისტენტობას მან უწევდა ივან მიჩურინი, რომელიც ასევე მოსკოვის მთავარი არქიტექტორი იყო იმ დროს. ლეგენდის მიხედვით, სწორედ ამ ადგილას იწინასწარმეტყველა ანდრია პირველწოდებულმა დიდი ქრისტიანული ქალაქის აშენება. როგორც ხელისგულზე ისეა გადაშლილი ქალაქი კიევი. აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე უძველესი ქალაქი, რომელიღაც წყაროების მიხედვით როგორც ქალაქი მეხუთე საუკუნიდან დაიწყო მისი ფორმირება და ამ პერიოდიდან დაწყებული ჰქონდა როგორც აღმავლობის, ისე დაკნინების რაღაც პერიოდები. მდინარე დნეპრი და როგორც ვთქვით, ეს ტაძარი გადაჰყურებს ქვაფენილს, ანდრეევის დაღმართი ასე უწოდებენ, დაახლოებით ფუნქციონალურად რაღაცა არბატი მოსკოვისთვის თბილისი შარდენის ამბავი. მთელი ეს დაღმართი არის პატარ-პატარა ლამაზი კაფეები, გამოფენები, სუვენირის მაღაზიები და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა კადრში ხედავთ მიხაილ აფანასიძე ბულგაკოვის ძეგლს. Და ეს არის სახლი, სადაც ის ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, როდესაც იმყოფებოდა კიევში. Და სხვათაშორის მისი რამდენიმე რომანის მოქმედება სწორედ ამ ქალაქში ვითარდება. მილიონერთა მკვდარი ქალაქი, რაღაც თბილისური დიდი დიღმის ვარიანტია. შეარჩიეს ეს ადგილი და ააშენეს ასეთი ვილები, მაგრამ ცოტა არ იყოს, ვერ გათვალეს და სულ არის პრობლემები ხან კანალიზაციის თუ რაღაც მსგავსი. ერთი სიტყვით, ვერ შედგა უბნად. მილიონერთა მკვდარი ქალაქი, პატარა ფრაგმენტი. თქვენ ხედავთ, რომ ძეხორციელი არ ჭაჭანებს და როგორც თქვით, თურმე ძალიან ძვირიღის ამ უბანში ბინები, მაგრამ პრაქტიკულად არ იყიდება. Და არის ესეთი დაცარიელებული. შეგიძლიათ კინო გადაიღოთ აქ პოსტაპოკალიფსი. წრფელი რო ვიყო, ცოტა უფრო ისეთ ემოციებს ველოდი. Ანუ არაფრით არ იგრძნობა ქალაქში, რომ რაიმე დაძაბულობაა პირიქით. აი ალბათ ხედავთ ჩვეულებრივად ხალხი სეირნობს სკვერებში,
არანაირად არ იგრძნობა, რომ ქვეყანაში დაძაბულობაა, თუმცა რაღაცა მუხტი მაინც დგას ფარში. Და მეგონა, რომ გამოგვივიდო და გადაცემა აი რაღაც ისეთ სტილში, რომ მივცემდი ხალხს, რჩევებს, რომ ომიანობის ჟამს როგორ ხდება მოგზაურობა და როგორ უნდა მოიქცეთ, მაგრამ მიხარია, რომ მსგავსი რაღაც რჩევების მიცემა არ მიწევს. Пирикит, ხო, როგორც ვიძახი, არანაირად არ არის საომარი მდგომარეობა. ეხლა იფიქრებს ეს ხალხის გაბუნია გიჟი არ არის, რა წყალი აუტყდა ამ გაგანია კიევის ომშიო. Მაგრამ ძალიან მშვიდი ადგილია მომეწონა, ეს არის წყლის მუზეუმი, თუ რა ქვია, წყლის კოშკი. Da, ხო, რაზე დავიწყე ეს ამბავი, რომ ძლივს ერთადერთი რაღაცა, რაც ჩვენ გვაქვს ამაცზე კაი, მივაგენი, წყალი. წყალი არ ისმევა აქ ონკანში. სამაგიეროდ ჩვენთან ისმევა, მაგრამ გოგოები ამათი ჯობია. რაღაც ხომ უნდა სჯობდეს ჩვენი და წყალია ეს. ამას ясნია ოკმელა ამოჭრის ამ ამბავს, მაგრამ ясობა ინი პარუს. წავედით. Ეს გზა ტაძართან მიმიყვანს. Რა საჭიროა გზა თუ კიდის ტაძართან არ მიმიყვანს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ილიკო სუხიშვილი. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. Ბოლო წლებია ტრადიციად ჩამოყალიბდა, რომ უკრაინაში გიწევთ გასტროლები და აი განსხვავება ბოლო წლის მოვლენები კიევში თქვენი თვალით დანახული ძალიან საინტერესო იქნება. Ბოლო 9 წელია გამოვიდა, რომ ჩვენ ერთად იგივე დროს გვიწევს ჩასვლა, სადღაც 2 თვემდე გრძელდება ტური. ყოველთვის კარგად გვიღებს უკრაინელი მაყურებელი და რაღაც ესეთი განცდაა ყოველთვის, რომ რაღაც ეს ორი ხალხი, ქართველები, უკრაინელები რაღაცა ერთი პრობლემის წინაშე ვიყავით რაღაც პერიოდიდან. ეხლა ბოლოს მთლად დაემთხვა ეს ბოლო სიტუაცია, რაც იყო ქვეყანაში. Ჩვენ ზუსტად ჩავედით, ეს უკვე იყო თითქმის ახალი დაწყებული ეს მაიდანზე კიევში, მაგრამ იგრძნობოდა სხვა ქალაქებში, იმიტომ რომ ჩვენი სადღაც 38 ქალაქში ვიარეთ, ჩავატარეთ 47 წარმოდგენა. Და ყველგან სადაც აი ჩავდიოდით, აი ეს ძალიან დიდი სითფოთი და იმითი გვიღებდნენ და რაღაც სხვანაირი იგრძნობოდა ის, რომ აი იმ დროს, აი ამ გაჭირვების დროს ეს რა თქმა უნდა დაემთხვა პრინციპში აი ეს ჩვენი ტურნე, აი ამ ყველაფერს, იმათ ვითარებას, რევოლუციას, თუ შეიძლება ასე ითქვას. Ბევრად უფრო რაღაც აი იგრძნობოდა რაღაც გვერდში დგომა იმათი ჩვენს მიმართ. ეს არ იყო მხოლოდ კონცერტებზე და წარმოდგენების მერე მოსვლა და მადლობები და ესე. ჩვეულებრივად ქუჩაში ხალხი გვაჩერებდა, მადლობებს გვიხდიდა, რომ აი ესე აი ამ ვითარებაში ჩვენ დავრჩით იქ, ჩვენ ქვა უნდა შეთავაზებები იგივე დიპლომატიური კორპუსებიდან, რომ ну არიწოდენ წინასწარ რა შეიძლებაოდა მომხდარიყო და როგორ შეიძლებაოდა განვითარებულიყო იქ მოვლენები, მაგრამ მაინც გადავწყვიტეთ, რომ დარჩენილიყავით და ბოლომდე ჩაგვემთავრებინა ტური. ბევრის გამსმენია, რომ აი ძალიან დადებით მუხს იღებდნენ თქვენგან, რაღაც საბრძოლო მუხს, თუ აი ძალიან მადლიერები არიან თქვენი ამ რთულ პერიოდში ასე ეხმარებოდით. ჩვენ იქ ერთი სამი კონცერტი არ ჩავატარეთ, იმიტომ რომ იყო გლოვის დღე გამოცხადებული ქვეყანაში. Და დანარჩენი, ესე იგი, პატარა ესეთ ჩვენ იმპრესარიოს და იმ ხალხს, ვინცაც ჩაყვანილი ყავდით, ცოტა შინოდათ იმისი, რომ ხალხმა ეხა ვის ეკონცერტება და შეიძლებოდა რომ ბილეთები ჩაებარებინათ და ნუ ესეთი
situația, rața, jos, aptic, sinașe, videchit, tot am nervilă, bit magazin, mara, mohta isero, arcert, madame Iarma, arc Kiev și arc Hoakala Kepșiu, care n-a creit ieri tu sinadre bile tebi, arabi s-ar cea ubare bioda, e zic, o să ti rața mesajul, ce mi martro, se ghi, guelu de bahalhe, e zic, o racața, aramarto ai concerti, ce ule brivit armod, generom, zic, halhe modi si am unebaz rebulop. Iki cu plus, ki ide igzino boda, ai ragat sa titko sa ai ragat sa akcija sa uit tarde boda, ai es muhti, magurebli dar mudio da sa ocari muhti, es origan opile ba halki idga perze da, nu avici cuven ragat sik amas koela pers da umate ki ide vitareba mo itroda da cuven es gamovi renet, asa utkvat, gaiga gebit gamovi renet, იგივე ხორუმში უკრაინული დროშით გამოსვლა რომ რომელზეც საერთოდ ხალხი აი რაღაც ძალიან იმუხტებოდა დადებითად და ეს პატრიოტული გრძნობა ძალიან იგრძნობოდა დარბაში და კონცერტის მერეც და მე ვთვლი რომ აუცილებელიც იყო აი რაღაც ჩვენი მხრიდან რით შეგვეძლო ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე თანადგომა გამოუცხადეთ და ძალიან să se amună, e corect că m-am unat, e da, imat ga. Mă curăbli și grzne maga sa gebe, dar la titon artist e vid grzno de nama, schoda or maga. Rat că m-am unat, da, ai să te... Mati azri mai interesat, da, schoda, da, așa grzne ba, e să te dar bazi. Rogeri să te grzno ba, e o titko sa sa cutar, e coe ca na rovari, ga sa girsi, da, da, sa și gorci udge, harimi toro. Identuri situație bișeile bai cos ori cuvernis istoria și da eset ragat sa ahloeps, ra es ca sa ciri ragat sa ertu problema ahloeps, da ik natli čanda es coela perida oklet ai bolom de ceavam tare turi movas tare tu cu imași Cerchi de Ucraina, Siko, Sevastopoli, Simferopoli, nu am avut regiuni și moastarit. Mașin, Cerchi, nu ce o lebrivat, rogor Siko, manam de Ucraina, teritoria ei, o cerari, o este și suli, rusuli, jarebi, da, este rog, am avut tu cu ele, ce am avut, ai mereu cu gagul, da, e situația ei, da, nu mereu erați mohta cu gagul. Da, e halhi, scanț coba, s-a interesat, televizorii din Gagebuli, ai ușor odic adgil, ai sam hrăt regiune, și pro naclebi mohti, o tu aveai ca nasul. Cetra, titon, mosahleoba, s-a dat smeti rusuli, mosahleoba, is halhi mai inski, ar mă șobit rusebi ariar, ar mai ic, cazdi lebi, da, în principiu, și eba itcoas, Icaurebi arian, dabadebuli gazdili, halhia romelsac, icauri cultura, da, imat pismișul elovani, este istoria titon ucrainist, da, asta șem decta. Rasac, sruliat, gansuavebuli, o rasac tu astreb, diteha informații, ureba, televizor și ucrainul iarhi, cu susuarame, rusul arhebze, radicalurat, susua informația i roda, alapara kebdele, hal, simitor, i cu cucea și mi argami, ghese tiramero, ai pirichit hopilicos, natcoami, vinimezgan, me piripira dat, argami ghia. Ați rusul e nu anima să vă mitumete su ucrainele. Arada, is halki e ha, vinți cueni, dacă poate ja es agento alianț șatro romeltana, cueni mețhățeli mușa opt. Ima tați hove, kit hebi, troi ravitare bara, situația, da. Arți mat ganari cu eseti șegzne baro, amat uhariatro, a eseti hteba, da, rusi și modis, da, ima tanul cevnia, ta eseti midgoma, cueni arguigznia. Tumsa, roșeuhedot, rusul arheb, sik pirdapir, gaharebuli halki, roes, se egit zlivs kamovidne nam, sașineli pirobe bidan situației, dan da, eha uhariatro, șeuertren, nise. Scalsi, ganz, hobi, socali, adamiani, mi armina. Me armina, haus, magalita, șeileba, ik ceule bruat, taudi odit, ceuenim, halši, ceuere odit, vincik, Coela Moedan, coela Batara Kalaki, Knebota, Tudidi, Tower Moednebze, Dog Prohšira, Teatrebi, Centrši, Ogan Lagebuli, Teatris Moednebze, Sastum Rostin Moednebze,
ჩვეულებრივი ხალხი ის ვინც თუნდაც კონცერტზე წარმოდის და ჩვეულებრივად იქ გააც და თავისი პოზიცია დაფიქსირებული რომ აი ესე აწყობს და თავისი ქვეყნისთვის კარგი სურთ უნდა არანაირი არ ვერც გავიხსენებ რომ ესეთი მიდგომა ყოფილიყოს წინააღმდეგ თავისი ქვეყნის წინააღმდეგ ამიტომ სრულად განსხვავებული ინფორმაცია მოდის, რასაც ჩვენ იგივე რუსულ არხებზე უყურებთ. კიდევ გეგმავთ ხო უკრაინაში გასტროლს? კი, უკვე ჩვენ ყოველთვის ესე, ანუ ეს ჩასვლისთანავე უკვე იგეგმება ქალაქები. არ ვიცი ახლა შემდეგში როგორ იქნება და განვითარდება ის რეგიონები, რომელშიც ჩვენ მოვასწარით ყოფნა როგორც უკრაინის ტერიტორიაზე, მანამდე. Mara danarcheni rats aris es ukve 1 tslis tsin mashi rogorc daigegma isave igegmeba ekhats utsvlelia zogadat tkveni brendi khalkhistvis mogzaurobastan asotsildeba da ai zan mokharuli varo am gadatsemashi mogitsvies da iknem gaixsenot ragats ai tkveni bavsho rogorc tkvies brendi asotsildeba mogzaurobastan ხალხისთვის და ალბათ შენთვისაც. კი, რა თქმა უნდა, ეს ასოცირდება ეს ისეთი რაღაცა ცხოვრების სტილსაც ვეთქვი, რაღაც ცხოვრების წესია ეს მოგზაურობა, ადგილიდან ადგილზე გადასვლა. ეს ჩვევა უკვე, რომ სადაც არ უნდა ჩახქვიდე, არ გინდა დიდი გარკვევა სათხარ და რა უნდა აკეთო და აკლიმატიზაციის ადაპტირებისთვის უკვე ჩვევაში გაქვს ეს ჩვეულებრივად გადასული. დაწყებული იქიდან რომ აი რა უნდა წაიღო და რა გამოგადგება იქ სიტყვაზე და გამოუცდელი ადამიანი მიდის შეიძლება ისე აეწყოს და ისე წავიდეს რომ რაც ჭირდება არ წაიღოს და რაც არ ჭირდება ის ქონდეს ну რაღაც ბევრი ნიუანსებია ესეც გამოცდილებიდან გამომდინარეა და პლუს კიდე ის რომ იქ რო ვიმყოფებით ეს გრძელი ტური იქნება ნებისმიერ სხვა ქვეყანა არ აქვს მნიშვნელობა რა ქვეყანა ამ შემთხვევაში კი რა თქმა უნდა აქეთ ოჯახები ყავთ შვილები ყავთ და ბევრს უჩდებათ აქ შვილები როცა იქ არიან და აი ესეთი სიტუაცია არის და რა თქმა უნდა გიწევს აქეთ მაგრამ მეორე ესეთი რამე ხდება ცოტახანი რომ გავჩერდებით აქ დისკომფორტი უკვე აი რაღაც ისა გაქვს რომ ჩვევაში გადასული რომ გინდა ცოტახნით მაინც რომ გახვიდე იმიტომ კი არა რომ რაღაცა იქ არ გინახია სიტყვაზე ან არახარ ნამყოფი რამდენჯერმე და იგივე ქვეყანაში მაგის გარდა თვითონ აი ეს გრძნობა აი ეს გადასვლები აი ეს თეატრში სცენის მორგება იმიტომ რომ ყველგან სხვადასხვა სცენა სხვადასხვა პიროვნებებია და ძალიან ის არის, აი როგორ გეკითხებიან, დაიღალეთ ან აი რაღაც ეს თვითონ გრძნობა დაღლა, როგორც ასეთი არ იმჩნევა, იმიტომ რომ იმდენად ეს დინამიურად მიდის. მე ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, იქ ჩადიხარ რაღაცა მეგობრები თითქმის ყველა ქვეყანაში ყავს, იმიტომ რომ თუნდაც ის ხალხი, ვინც ჩვენთან მუშაობს, აი ეს სცენის სტაფი, ასე ვთქვათ, ვინც დაკვება ჩვენ ამა თუ იმ ტურში, იმათთან ნუ ესეთი ურთიერთობა გვაქვს უკვე როგორც ოჯახი, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ეს ჯგუფი ხვდება და ახაც ჩამოდიან ჩვენთან და ძალიან დიდი მეგობრობა გვაქვს და ისედაც ხალხს რო ის ჩვეულებრივად იცნობს სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან საინტერესოა. რო განსხვავებებს ხედავ ხასიათებში ხამ ხალხის არის ზოგიერთი რომელიც ძალიან ის რომ შეიძლება არ მიგიღოს არის ესეთი ქვეყნები ცოტა ცივი და მაგრამ თუ გაგიცნო და დაგიმეგობრდა უერთგულესია შენი შეიძლება პირიქით აი ეგრევე მიგიღოს და ცოტა რაღაცა მოაფერისტო ესეთი სამხრეთული ტიპის ქვეყნები ხო და აი ეს იმდენად საინტერესოა როდესაც ამას უყურებ და გაქვს შედარების საშუალება კულტურის შედარების საშუალება სამზარეულო იქნება ეს თუ რა თქმა უნდა ხალხის ხასიათიდან გამომდინარე ძალიან საინტერესოა არა და ისიც რომ ბევრმა არ იცის ახლა ბოლომდე კი
ეხლა კიდე ნელ-ნელა გაიგეს, მაგრამ ჩვენ დავდიოდით კიდე იმ წყობაში, კომუნისტურ წყობაში, როდესაც ყველასთვის იყავი რუსი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირიდან ჩასული ამერიკელისთვის ძალიან რთული იყო ასახსნელად. ასახსნელად ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ჯორჯია შტატი აქვთ მაგათ და ერთხელ ერთი ქალი იყო მოსული ატლანტაში ქონდა, არა სხვა იმაში ქონდა, სხვა შტატში ქონდა, არ მახსოვს რომ შტატში და კონცერტის მერე მოვიდა და ჩემი და ცხოვრობსო ატლანტაშიო, ჯორჯიის დედაქალაქშიო და როგორ არ მითხრაო რომ ჯორჯიაშიო ესეთი ანსამბლი ყავდათო რა. Ну ай ინდონეზია რო ხა ეგონათ რო ატლანტა ჯორჯიიდან ვართ რა და ну სხვათაშორის ახლა ამერიკელები ვახსენე მასა თვითონ გაუნათლებს ვერ ვიტყვი, მაგრამ იცის ის რაც პრინციპში ჭირდება რო იცოდეს, იცის თავისი საქმეში რაც გამოადგება. Და რაც არ უნდა უხსნა ეხა ისტორია, რაც არ უნდა უხსნა რომ შენ არ ახარ რუსი და განსხვავებული, საერთოდ ყველაფერი განსხვავებული გაქვს, მაინც რთული მისახვედრია, სანამ არ ნახავენ წარმოდგენას. Ai concerts ro nahav. Ai mere ukve, nu chvetan ogora, ro principshi teli regionebia. Da tavistavat es aghzerilia, sheileba itkvas a eseti pirdapiri gagebit ara, mara sakartvelos ragatsa istoriuli momenti. Kho, ese mara nu ese konkretulat ara, upro ese zogadat ari aghzerili ra, imtoro qela regions tavisi ragatsa tsesi ak tavisi raz nuansebi bevrin, nu erti aertianebs ratkmauna, mara traditsiebit amaze aqobilia es koreografia da ბევრად იოლი ხდება მერე ახსნა იმათთვის, უცხოელი ჩვენ ხო ყველგან უცხოელი წვეძახით იმათაც. გაატარეთ უცხოელი იქაც. აქაც ხო უცხოელები არიან და ჩვენთვის იქათაც უცხოელები. ხო, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა შესამჩნევია უფრო რაღაცა პატარა ქალაქებში და ჩვენ დავდივართ ახლა ვიყავით 65 კაცინ. თავის ორკესტრით და ჯგუფით სადაც ჩავა ახლა 65 ქართველი ერთ ადგილას. აი იქ უკვე იგრძნობა. თუნდაც იმ პატარა უბანში, სადაც სასტუმროა. პატარა საქართველო. აი რაღაცა იქ უკვე იცლება. უკვე 2-3 დღეში რო გამოდიხარ უკვე ჩვენ ბიჭებს იქ ახელს უქნევენ, რაღაცა პატიჟებენ იქ სადღაცა ის. აი ეს შეგაქვთ საქართველოს. ხო, აი ეს ძალიან საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ სუსტად მაქედან ხდება იმ ხალხის გაცნობა და მათ სუსტად აქედან ექვნება საქართველოს შტაბეჭდილება ალბათ გარკვეულწილად ყოველ შემთხვევაში. მაინც თუ გამოარჩევით რომელიმე ქვეყანას, აი სად გრძნობთ უფრო კომფორტულად თუ არ გაქვთ ეგეთი განწყობის ამბავია თუ როგორ არის? ცით როგორ არის, აი არის რაღაცა ეგზოტიკური ქვეყნები ვთქვათ, ნუ რო ავიღოთ იქით რა, ინდოჩინეთი, ტაილანდი და მალაიზია და იქით ხარე. არის მან ეხლა რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს ეგზოტიკა და სხვანაირი ჰავა და ამასთან სხვანაირად აზროვნებ თითქოს რა. ეს არ არის როგორც სიტყვაზე შეიძლება დიდი ბრიტანეთი აიღო, სადაც მაგალითად მე პირადად კომფორტულად ვგრძნობ უფრო თავს. არ ვიცი, ნუ რანაირად თქვა, მაგრამ აი რაღაც თითქოს უფრო ჩემი, ნუ ჩემთვის უფრო ის არის რა, ახლოა და თვითონ ხალხიც. და რაც ვახსენე მანამდე, რომ აი თავიდან რო არ შეიძლება არც მიგიკაროს, მაგრამ მაგათი პატრიოტიზმი იმდენად იგრძნობა, იმიტომ რომ ჩეულები რა შეიძლება სადმე შეხვიდე პაპში სიტყვაზე დააჯდე და ნახავს რომ მიხვდება რომ ჩამოსული ხარ, მარტო იმიტომ ქცევს პატივს რომ თავისი ქვეყანა დაგანახოს როგორი ქნის კარგი შტაბეჭდილება. თორე ის საერთოდ არც გნახავს უბრალოდ მოვა, შეიძლება ლუდი დაგიდგას და წავიდეს, არც არაფერი არ გითხრას, არც არაფერი არ მოგთხოვოს აქეთ. უბრალოდ მერე მივხვდი რომ იმ ხალხს სურთ რომ შექმნან თავის ქვეყანაზე კაი შტაბეჭდილება, როდესაც ხედავს რომ ჩამოსული ადამიანი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ აი ეს შტაბეჭდილება შეუქმნას, რაც ძალიან დასაფასებელია. არ გვაწყენდა ნამდვილად ქართველებს მაგ ელემენტის შეტანა
Nu, ai șveni, șnobili, șveni, șnobili, stumart mohoareoba, horo, golit seha, arie se carmot genașiro, stumart mohoare, rivart, casa GBS. Ce n-ar nici ne-alba, tavari ganshoeba, is arpicrop, is arpicrop, ce n-ar mai scuela pe sana heblat. Și ai dat zedme ta tweet critic uliu ar magra, nu mai e gătit și abel. Nu, ce s-a zis la suicid, cargi zi dat sudit, suicid, e sfieni urat, sunt doar. Și ai leba ubralot ceamosul istu mari, tapati jos, gaușalul supra, ravici, ogont ragața mai însunda igos imizgan, anunda da anahos, ai ragat simcaus, stumbrat, vigasa sfidoase. Bunul răgaz angare bismo. Răgaz amaiz. Mugzau roba rogort schemuk me dadamian scadzle salvat pe urst imulso agiu sakme suket miudke. Chom a schentu sari salvat simunce mi tu. Irat cum am unda mi toro ai titone mugzau robași. Gadasul epși. Era transportitat scada dihes matarebeli, ikneba autobusi, ikneba gemit, boranit, hșirat, gada au divart holm Europa și... Aia am gadasul is proces epși, rog, erti puncti dan, me ore punct zero gada dihar, ik princip și su mușa opra, mușa opra, agat saha, agat se zanim țalian ca ai atmosferul sa mușa opra. Mi uhedava timisaru ai gada adgil de bida, erta adgila sa arzihar. Mitoro, ik garemo cițuleba, da, gazele. Droi sahkma, gac svanai. Svanai, gac droi sahkma, arsat, ar gecikareba im hriuro, ici zustat concretul, da, troi ha sad medihar, rom chatar, repetiția, chatar, concerti, mereu ne gada huide, nu rogor țari, da, sa da. Imaze ar picro, pro ai zedmet ragața ar da mai uite sig da sare că imag da ik mi s-a sulele imag da vigat si se se xoe drama tu ragața ata si da merat si eu le bruc xoe le bași xoe tanac xo ginda are ik am as saer tot motile bulihar da es amiti isuenep da producte ulatat smușau pe mitoro es gigrau deba es masala cu la peri romelic mere șen ganogac განწყობა ეს შეიძლება ითქვას თვითონ განწყობა და ატმოსფერო გადმოიტანო მუსიკაში, მუსიკიდან აწყო რაღაცა ქორეოგრაფია. ეს გეხმარება. Თუ ახერხებ, რომ მოგზაურობა შეუხამო საქმეს, ასე ვთქვათ. Ალბათ უკვე ჩვენთვის ჩვეულებრივი ამბავია. Ხო, ну, ახლა ესე რომ ვთქვა, უბრალოდ წასული დასასვენებლად საზღვარგარეთ არა ვარ ნამყოფი. Ai să ceulebriu at hodat de ea, nu? Gastrolis gareșe. Gastrolis gareșe, avea vixeneb. Ansamblis gareșe, ki mit mara, isit sakme stani odak au șirebuli, mara, ai să braut sad me cahoide, da isem iaru excursie, bze, da atvaliero, da braut da isu, no, kami cir de baki de, vat șeile ba, vat să momzgin de smase ti opna ik, arapeli să fie. Ase upromeția mă unde vasire. Ho, rat ma unda, ai meha, halki, ca ari holme, ho, su gadabuli, ho, arari concerte bi, da, ari holme, da să ne bizi dhe ebi. Erti ori dhe zedi zet tu gada eba, ukoe, im deni tavi su pali dro kceba, ro, princip și șeile ba, ira rat să, cari, da, gasa cu iria, ho, situazin, ne bismieri, ქალაქი ავიღოთ, რა ვიცი, ნიუ-იორკი იქნება, პარიზი იქნება, თუ შეიძლება იფიქროს გასმარო, როგორ რა ნიუ-იორკში ხარ და დასვენების დღე გაქვს და დრო გრჩება იმისთვის, რომ არ იცი, უბრალოდ ისეთ რეჟიმში ხარ, ჩამჯდარი, რომ nu te uiți că au rodis și kneba concerti, au neta iho se ha concerti. Uproat scobili, hara, concerti sunt mele, arana e ridagla, arana e ridagla, șeni piradi, șeni piradi, droga, da, șegilia, gamu i heno, rogos ginda, da. Am și țaris didi, s-a recuiaro, e mușaue, da, e harge, ma copili, ha, șeni na mușeuri, da. Fata Isuene, prova Travis Supra, Travis Satiari, da, magașit, eseți mogzaurobis, didi plus i-a meu truiro, da, i-am antrteba, cu im garemus, kacnoba, da, eseți adgile, bigu, or supra, ara turistul, ia se cu atra, sadat, namdul sa imas gaige, praim cu etnis, sus, namdul sa, da, ara, ai sa, suveniru, tanzobas.
გეგმები რა გაქვთ უახლოეს შემოქმედებით? Nu, ეხა ჯერ ჩვენ ეხა ჩამოვედით ვიყავით ბალტიისპირეთში და ფინეთში, ორი დღის წინ ჩამოვედით. Ეხა ვაპირებთ თბილისში მაისში კონცერტების ჩატარებას და პირველი გასვლა გვექნება ირლანდიაში. Dublini, ხო. Ხაცა ფესტივალია იქ, საქართველოს დღეები მე მგონი რაღაც ეგეთი. Da, guac mere, Italia guac da gemili. Nu e sarik neba, gzeli gasulebi, maximum oruri kvira. Xabhulis perioci. Nair peri furit mșul stveri tu la vuța doua mas. Ai o șansă al gacli e. Tam da blop. Urmesi madloba, gada cema și stumrovi stvis. Armatebe.